მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ისაც არ გამოგიწერეთ ტაროს არხი, გამოიწერეთ რომ არ გამოგჩნდა ესეთი დღის პროგნოზები, ინფორმაციები, ყოველდღიური პროგნოზები, ყოველწლიური პროგნოზები. ვიდეო ყოველთვის აქტუალურია, როცა მნახველი ნახავს მას, აი ამ კონკრეტული დასათაურებით. პარასკევი დღის პროგნოზი, ნახოთ აბა თქვენთვის როგორი პროგნოზი აქვს. ლენორმანს რა ინფორმაციას ინახავს თქვენთვის ლენორმანი პარასკევი დღისთვის? ნახოთ. მოგაცვლით ორ ვარიანტად ინფორმაციას, პირველ და მეორე ვარიანტებისთვის. პირველი ვარიანტისთვის დარჩით ვიდეოს ბოლომდე და მიყურეთ, მომისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. პირველი ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობა, როგორც წესი, ისე მიუყვეთ გეგმის მიხედვით. პირველი ვარიანტი. პირადი ურთიერთობა. როგორ ხედავს აბა ლენორმანი, ვნახოთ პირად ურთიერთობას. პირადი ურთიერთობა პირველი ვარიანტისთვის, მე მგონი თქვენ იცით, ჩემო კარგო, რომ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება რაღაც გულწრფელი არ არის თქვენს მიმართ, უკვე გეცოდინებათ ალბათ, ქვეცნობიერად ყოველ შემთხვევაში. ხუთშაბათი დღისთვის, პარასკევი დღისთვის უფრო სწორად, აი ასე ჩანს თქვენი პირადი ურთიერთობა მამაკაცის მხრიდან. ძალიან ისეთი ორგულობა, რაღაც ძალიან ისეთი დამალული გრძნობები, უარყოფითი ნეგატიური გრძნობები, რა თქმა უნდა, ეხლა კარგი გრძნობები რო იყოს, მე თქვენ გეტყოდით. აი როგორც ბავშვს რომ მოატყუებენ და ბავშვი რომ არ ტყუვდება, გესმით? აი რაღაცა ისეთი ვარიანტია თქვენ შორის. თქვენ სუფთა გრძნობებით ხართ მის მიმართ, მაგრამ ის არ გინდობთ. ის არ გინდობთ და მაინც აგრძელებს რაღაცა მოტყუებას, თქვენს მოტყუებას. ამ პიროვნებას თქვენგან მიაქვს ენერგია, საუკეთესო ენერგიები და იკვებება თქვენი ენერგიებით. ასე რომ ჩემო კარგო, ამაზედაც გაამახვილეთ ყურადღება. გასახარჯი და დასაკარგი ენერგია არავის არ გვაქვს. ყველამ უნდა გავუფრთხილდეთ ჩვენს საკუთარ ენერგეტიკას, ენერგიებს. წინააღმდეგ შემთხვევაში დასუსტება ჩვენი იმუნიტეტი და ადვილად აგვემართება სხვადასხვა დაავადებები. ამიტომ ყველა ჯვარი გვწერია და გავუფრთხილდეთ ჩვენს ენერგიებს. ნურავის ნუ მივცემთ საშუალებას, რომ წაგვთრიზონ სხვადასხვა ხერხები და სხვადასხვა გზებით ეს ჩვენი საუკეთესო უნივერსალური კოსმიური ენერგია, რომელიც ჩვენთვის არის განკუთვნილი და ჩვენთვის, რო ვიტყვენ, მოდის კოსმოსიდან და ვიკვებებით აი ამ ენერგიებით, იგივე ღვთის მადლი. ეხლა როგორ მოხმარდება ეს თქვენი ენერგიები ამ პიროვნებას, ეს კიდე ცალკე საკითხია, რა თქმა უნდა. ისე სასურველად ვერ მოხმარდება, იმიტომ რომ ამან, რო ვიტყვენ, ძალით მიიტაცა. ეს ძალით იტაცებს. Ну, მოკლედ აღარ ჩავუღრმავდები ახლა ეს სხვა საკითხი, ეს ენერგოინფორმაციული ველის თემა, ეს სხვა თემა და ნახოთ ახლა ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. არა და არა, ჩემო კარგო, ისე და ისე ენერგიების გახარჯვა და გარდა ამისა კიდევ რაღაცა ფინანსური ზარალიც თან დაყვება, ფინანსური ზარალი ან ემოციები. ემოციები, დეპრესია, ფინანსები, ტკივილი. 1 2 3 4 5 6 7. 7-იანების კვერთხები. 7-იანის კვერთხები. აი კიდევ დამადასტურებელი ინფორმაცია, რომ ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში შემოსულია როგორც ენერგო ვამპირი. აი მე გაჩვენებთ ახლა თქვენ. აი ეს არის 7-იანის კვერთხები. ხედავთ, როგორ გაჩვენებთ თავს? როგორ გაჩვენებთ თავს, რომ ერთგულია, ძალიან ისეთი გულწრფელია. აი ნახეთ, დააკვირდით ამ პიროვნების სახეს დააკვირდით. თითქოს თქვენზე ზრუნავს, აი რაღაც ისეთი ცინიკური ღიმილი დასთამაშებს თავს, ეს სახეზე ცინიკური ღიმილი. და პლუს ლენორმანის მიხედვით აქ ჩანს, მე მგონი თქვენ ხედავთ რაღაცა ძალიან ისეთი არსებები ჩანან, რომლებიც იტაცებენ. მიმტაცებლები არიან ესენი, გესმით? და ესე იგი, აქედან გამომდინარე, ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში არის როგორც მიმტაცებელი. შეიძლება ეს იყოს ალფონსე, შეიძლება ეს იყოს მატყუარა, რომელიც სარგებლობდა თქვენი გრძნობებით, აი ასეთნაირად,
და ამ ურთიერთობას პერსპექტივა თქვენ როგორ გონიათ ექნება? რომც კონდეს და არომ რომც გითხრათ რომ გაგრძელდება თქვენი ურთიერთობა, თქვენ სასწრაფოდ უნდა გათიშოთ ასეთ პიროვნებასთან ურთიერთობა, იმიტომ რომ ეს არის მხოლოდ თქვენი თქვენთვის ენერგეტიკული თვალსაზრისით დამანგრეველი ურთიერთობა. მოდით თუ გინდათ ესეც ჩავთოთ და რომ Rider White-ის დასტა ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით გაგრძელება, პერსპექტივა, ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ, იმესმის ახლა ეს ერთი დღის ინფორმაცია, მაგრამ მოდით რაღაცა ისეთი ბონუსის სახით, როგორც აი მიყურებთ, მისმენთ, დროს ხარჯავთ, დაინტერესებთ და ვნახოთ აბა ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. არა შემოკარგო ამ ურთიერთობაში თქვენ ძალიან გულუბრყვილო იქნებით, თუ თქვენ გააგრძელებთ და რაღაცის იმედი გექნებათ. აი ეს უკვე საკმარისია იმის გასარკვევად, თუ რას წარმოადგენს ეს ურთიერთობა თქვენთვის. შემდეგ გადავიდეთ კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, საქმიანობა. როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს კარიერა, ბიზნეს, საქმიანობას პარასკევი დღისთვის? აბა ვნახოთ. პარასკევი დღისთვის როგორ ხედავს? როგორ ხედავს? პარასკევი დღისთვის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. აქ ამოვიდა კვერთხების მეფე. კვერთხების მეფე, რომელიც ხელშემწყობია, თქვენი საქმიანობისთვის. თქვენს საქმიანობაში კარგად ხართ გარკვეული, იცით რასაც აკეთებთ და საიდანაც შემოგდით და როგორ გამოიმუშავოთ თანხა, აი ამაში კარგად ხართ გარკვეული. აი აქ ჩანს, ნახეთ, აქ ჩანს ექვსიანების მონეტები, თან გაწონასწორებულობა, ჰარმონიზაცია, ექვსიანობის მონეტები დღის გზაზე. დღის გზაზე თქვენ თუ რამეს აპირებთ პარასკევი დღისთვის, მშვენიერი დღე არის აი ამ ჩანაფიქრის შესრულებისთვის, რაც ეხება კარიერა, ბიზნეს, ფინანსებს. შემდეგ ჯანმრთელობა პირველი ვარიანტისთვის ჯანმრთელობა. მე მგონი ხვდებით უკვე, რომ ის არ ქვია დაულაგებლად, წინას არ დაულაგებლად ვიღებ არკანებს და უკვე თქვენ თვალწინ აღარ ვჩეხავ, იმიტომ რომ მე მაქვს იმედი, რომ თქვენ გჯერათ ჩემი. ესე იგი, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით აქ ესეთი სიტუაცია. მისახედია თქვენი ჯანმრთელობა, ესე იგი სავარაუდოდ ახლა ეს გაშლა ეკუთვნის ქალბატონს, რომელსაც რაღაც ცოტა ასაკობრივი რაღაც პრობლემები ეპარება, ნელ-ნელა ჯანმრთელობის პრობლემები. ამიტომ ნელ-ნელა ახლა მიაქციეთ ყურადღება აი ამ პრობლემებს და ძალიან ნუ მისცემთ საშუალებას, რომ შორს წავიდეს, ხო, აი ეს რაღაცა თქვენი ჯანმრთელობის პრობლემები. აქ ჩანს ათიანი თასების და აი თქვენი ემოციური ფონი მშვენივრად კარგად გამოჩნდა. ამ მხრივ, ემოციების მხრივ თქვენ ხართ კმაყოფილი. ნუ თუ არ ჩავთვლით ახლა იმ პირად ურთიერთობას, რომელიც ამოვიდა ცოტა ესე ნეგატიურად. სოციუმში თქვენი ურთიერთობა ვნახოთ აბა, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ყოფას სოციუმში, საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა, ხალხთან დამოკიდებულება, ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ, როგორ არიან განწყობილები თქვენს მიმართ? საინტერესოა, ხო, როგორ არიან თქვენს მიმართ განწყობილი ხალხი? აბა ვნახოთ. აა
გამშვენივრად ძალიან კარგად სისავსე ჩანს აქ ხალხთან დამოკიდებულებაში, ხალხის დამოკიდებულება პოზიტიურია თქვენს მიმართ, ზოგადად თქვენ პოზიტიურად გიყურებთ ხალხი და მოიაზრებით თქვენ ადამიანების თვალში, როგორც პოზიტიური დადებითი პიროვნება. და აი ასეთივე თანადგომა გაქვთ მათგან. Შეიძლება ითქვას, რომ ისეთი ალალი ხართ, ისეთი ერთგული ხართ და ისეთი, როგორ გითხრათ, ძალიან პატიოსანი, რომ შეიძლება ფინანსებთანაც კი ქონდეთ ძალიან ისეთი ნდობა. Ადამიანების მხრიდან ძალიან კარგი ნდობით სარგებლობთ თქვენ ფინანსების მიმართულებით. Შეიძლება ისე ადვილად გასესხონ ფული, რომ წარბიც არ შეიხარონ, იმიტომ რომ იციან, რომ თქვენ უღალატო ხართ, დაუბრუნებთ ამ ვალს თავის დროზე. აი რაღაც აი ამ მიმართულებით გამოვიდა ეს ინფორმაცია. ერთგული, პატიოსანი და სიმართლის მოყარე. ვის არ უნდა, ვის არ უხარია ასეთ ადამიანთან ურთიერთობა? ერთგული, პატიოსანი, სიმართლის მოყარე. ნეტა ასეთი იყოს ყველა. Да, болос, раз гегмавт თქვენ პარასკევი დღისთვის ნახოთ, აბა, რასაც თქვენ გეგმავთ, აბა, როგორ წარიმართება აი ეს პროცესი? როგორ წარიმართება ეს პროცესი პარასკევ დღეს? თქვენი ჩანაფიქრი ნახოთ ახლა, ხო? თქვენი ჩანაფიქრი ნახოთ, როგორ წარიმართება თქვენი ჩანაფიქრი ნახოთ. Параскеви დღისთვის. Ай, აქ ჩანს ისეთი სიტუაცია, რაღაცა გრძელვადიანი პერიოდია, რომელსაც თქვენ ელოდებით, რომ აი დღე-დღეზე რაღაცა დამთავრდება. დღე-დღეზე დამთავრდება, რაღაცა მოლოდინის რეჟიმი ჩანს. ძალიან გაზვიადებულია ეს თქვენი ჩანაფიქრი ძალიან და როიტყვენ, აი ვეღარ დამთავრდა და ვეღარა და ვეღარა. Და ეცით რა არის, ალბათ პარასკევ დღესაც არ დამთავრდება. პარასკევ დღესაც ჩანს თქვენი მოლოდინი. აი, პარასკევ დღესაც ჩანს თქვენი მოლოდინი და არა მარტო მოლოდინი, თქვენი ძალისხმევა, თქვენი მთელი ძალისხმევა, რომ რამენაირად დააჩქაროთ ეს პროცესი, რამენაირად წაიყვანოთ თქვენი ინტერესებით, აი რაღაც თქვენი დიდი მონდომება ჩანს. ეს იყო პირველი ვარიანტი, პარასკევი დღის ინფორმაცია პირველი ვარიანტისთვის. Параскеви დღის პირველი ვარიანტისთვის, აბა ნახოთ. მეორე ვარიანტი. Пиради ურთიერთობა, აბა ნახოთ როგორ ხედავს пиради ურთიერთობას მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის. ой, როგორ ელოდებით თქვენ ამ ადამიანისგან? რას ელოდებით იცით? ამ ადამიანს აქვს გრძნობები თქვენს მიმართ, მაგრამ რაღაცას ელოდებით. რაღაც თითქოს ნაბიჯის გადმოდგმას ელოდებით. ნახეთ, ამ ეტაპზე რაღაც ზურგშექცევით დგას ეს ადამიანი. შეიძლება დაპაუზებულია თქვენი ურთიერთობა? ნახეთ, ზურგშექცევით არის ეს პიროვნება, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ გრძნობები არ აქვს მას. შეიძლება ეს პიროვნება თქვენ გაკვირდებათ. რას იზავთ, როგორ იზავთ? ან ელოდება თქვენს ზარს, ელოდება თქვენგან ნაბიჯს, გესმით? თქვენ კი აკვირდებით. აკვირდებით, თქვენ ხართ ამ ურთიერთობაში დამკვირვებელი. ეს თავისებურად გაკვირდებათ, თქვენ თავისებურად აკვირდებით, ხო? თქვენებურად. აბა ნახოთ ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა თუ არსებობს. ამოვიდა ცელი, ეს ალბათ თქვენ გეცოდინებათ, რომელიც არის სიმბოლო, რომელიც ამთავრებს ყველაფერს. აბა ნახოთ, რას ამთავრებს ეს? რას ამთავრებს? აქ ამოვიდა, რა ხდება აქ? აქ ამოვიდა 10-იანის ხმლები, ხმლების 10-იანი. ეს პიროვნება რაღაც უსიამოვნებას გაექცა, რაღაც თითქოს რაღაცა დიდი კონფლიქტი მოგივიდათ თქვენ და აი ამ კონფლიქტის გამო ეს პიროვნება გავიდა თქვენი ცხოვრებიდან. მოდით ნახოთ აბა მისი ნაბიჯები, ხო? მისი ნაბიჯები არის სავარაუდოდ, მისი ნაბიჯები 7-იანის თასები ჩანს, მაგრამ რა არის იცი? 7-იანის თასები არა, ეს კიდევ არ არის ნაბიჯები. ეს არ არის ნაბიჯები, ეს არის უბრალოდ ფიქრი. რაღაც აი ლოდინის რეჟიმშია, გესმით? ლოდინის რეჟიმშია. რას იზავთ თქვენ? როგორ იქნება? როგორ შეიცვლება სიტუაცია? აბა ნახოთ.
თუ შეიცვლება რამე. არც ერთი არ ცდილობთ მაინც და მაინც დახლა. აქ ამოვიდა ისევ ცხრიანების ხმლები, რომ იტყვენ ერთმანეთს თქვენ გულს, რატო? რატო თქვენთ ესე ერთმანეთს გულს? ძალიან ზედმეტი არ მოგივიდეთ ჩემო კარგო რაღაცა ესეთი სტოიკური დამოკიდებულება და თავდაჭერილობა და პატივმოყვარეობა და ამპარტავნება. არ გამოგივიდეთ ზედმეტი. შეიძლება ასე დაკარგოთ ერთმანეთი. მოდით ნახოთ, აბა, არის თუ არა დრო, რომ გადადგათ ერთმანეთის მიმართ ნაბიჯი. არის თუ არა დრო? არის და ეს გამოჩნდა თქვენი ნაბიჯი. ეს გამოჩნდა თქვენი ნაბიჯი, რომ თქვენ უნდა გადადგათ ნაბიჯი ჩემო კარგო. აბა ნახოთ, რა შედეგს გამოიღებს ეს ნაბიჯი ამ მამაკაცის მიმართ. ამ მამაკაცის მიმართ რა შედეგს გამოიღებს? აქ ამოვიდა ცხრიანის მონეტები. ფაქტიურად ეს ურთიერთობა უკვე მოიაზრება როგორც გაჩერებულ, როგორც დასრულებულ ურთიერთობად. აი თუ რამეს უშველის ახლა, აი ეს მეორე აი ცხრიანების მონეტები, რომელიც მოიაზრება ერთად ყოფნასთან, მშვიდობიან ყოფნასთან, მაგრამ ლენორმანის მიხედვით ეს არის უკვე მოიაზრება როგორც დასრულებული ურთიერთობა. მოდით თქვენ სადეთ? ცდა ბედის მონახევრია. თქვენ სადეთ, რას კარგავთ? თუ გადმოდგავს ნაბიჯი და თუ შეგირიგდებათ, ხო კარგი, თუ არა და კარგად იყოსეთ. აი ასეთ გაურკვეველ მდგომარეობაში ყოფნას მე მგონი ჯობია, რომ გადადგათ ნაბიჯიან დაურიგოთ, ან უთხრათ, რომ შემკვია რაღაცა, რომ თქვენ იყოთ განთავისუფდებით მაინც, მე გეცოდინებათ, რომ არ უნდა შეგირიგება და მორჩა. დაუსვათ წერტილსა, მორჩა გაუშვებთ წარსულში. არ ჯობია? ვიდრე ელოდოთ მას. მე მგონი ჯობია. მოდით ნახოთ ახლა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები პარასკევი დღისთვის, მეორე ვარიანტისთვის. მე მგონი ძალიან ბევრს საუბრობ პირად საკითხებთან დაკავშირებით. ეს ხო დღის პროგნოზია. ეს კარიერა, ბიზნესი, ფინანსები ნახოთ აბა. როგორ ხედავს პარასკევი დღისთვის? ლენორმანი ძალიან კარგად ხედავს, ნახეთ, ძალიან კარგად კმაყოფილი ხართ, რაღაც თითქოს ახალი საქმის დაწყებაც ჩანს, ნახეთ. ახალი საქმის დაწყებაც, რომელიც ფრიად კარგ კმაყოფილებას მოგიტანთ თქვენ. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ, როგორ თვალზე გიყურებენ? როგორ გამოგდით თქვენ ურთიერთობა ხალხთან, საზოგადოებასთან, ნახოთ აბა. აბა საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა. აბა ნახოთ. აქ ჩანს ცოტა კონფლიქტური ურთიერთობა. ვინ არის ქალბატონი? ქალბატონი ცოტა ასაკოვანი ქალბატონი, რომელსაც თავისი ცხოვრება არ გააჩნია, შეიძლება ქრივია, ან შეიძლება ქმართან გაშორებულია. მარტო გესმით? ნუ შვილები ახლა არ მოიაზრება, ზოგადად პირადი ცხოვრება მას არ აქვს. აი რაღაცა გამოვიდა, ამოვიდა უფრო სწორად აი ეს კონფლიქტური ურთიერთობა აი ამ ქალბატონთან, რომლისგანაც მოდის რაღაც ცუდი ინფორმაცია, გამაღიზიანებელი ინფორმაცია. სულ რაღაცნაირად ცდილობს, რომ კლიმატი შეცვალოს ცუდისკენ თქვენ ცხოვრებაში, რაღაც აი ესე. აბა ნახოთ თქვენი დამოკიდებულება ამ ქალბატონის მიმართ. თქვენი დამოკიდებულება ნახეთ როგორ აეწყო. ესე იგი, აქ არის რვიანი ხმლები, ხო? რვიანი ხმლები. თქვენი დამოკიდებულება ასეთი, არიცით როგორ მოიქცეთ, არიცით როგორ დააღწიოთ თავი ამ ქალბატონს და აი ამ მისგან წამოსულ აი ამ რაღაცა ნეგატიურ ენერგიებს, ნეგატიურ ინფორმაციებს და ნეგატიურ ქმედებებს. ამ ადამიანს შეუძლია არამარტო ენით მოგწამლოთ, არამედ ქმედებებითაც, გესმით? რაღაცა ქმედებებითაც შეიძლება, რომ რაღაცა გული გატკინოთ, რაღაცნაირად რაღაცა გააკეთოს, რაც თქვენზე მოქმედებს. ცუდად. თქვენი ჯანმრთელობა პარასკევი დღისთვის. თქვენი ჯანმრთელობა პარასკევი დღისთვის. Ну, ფაქტიურად გამოვიდა მთელი პერსონალური გაშლასავით. არადა დღის პროგნოზი. თქვენი ჯანმრთელობა ნახოთ აბა. თქვენი ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა მშვენიერი, ნახეთ. აი როგორ სტაბილური, ძლიერი ენერგეტიკა, ძლიერი. აქ არის ხუთი
ათიანების კვერთხები გენაცვალე, თქვენ შეგიძლიათ მუშაობა ენერგიულად, ძალიან ისეთი აქტიური ხართ, შრომისმოყვარე, ხალისიანი, რაც თავარი, აი ხალისიანი. გესმით, ძალიან ძლიერი ენერგეტიკა ამოდის, როგორც აქ, ასევე აქაც. Და ბოლოს, პარასკევი დღის ჩანაფიქრება, ვნახოთ ერთი, რა გაქვთ თქვენ ჩანაფიქრი პარასკევი დღისთვის. Параскеви დღისთვის რა გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული? რას გეკმოთ პარასკევი დღისთვის? ისევ ეს ქალბატონი ამოვიდა, თქვენ წარმოიდგინეთ მეორე ვარიანტისთვის. ისევ ეს ქალბატონი ამოვიდა, რას აპირებდი ხოლმე თქვენ ამ ქალბატონთან? დედა, ისევ ზუსტად იგივე არა და რა კარგად ავჩეხე? ზუსტად იგივე ხალხი ამოვიდნენ, კაცი და ქალი, ვინ არიან ესენი? რომლებიც რაღაც აი თითქოს პარასკევ დღეს აპირებთ აი ამ ხალხთან რაღაც საქმის გარჩევას, დალაპარაკებას. აი ბოლოს აი შეიძლება მიხვიდეთ და გითხოთ, აი რა გინდათ ჩემგან? რა გინდათ? მოდით აბა როგორ დამთავრდება ეს პარასკევის, აი ეს თქვათ რაღაც შეხვედრა არის თუ რაღაც არის. აქ ამოვიდა ესეთი შვიდიანის მონეტები. Да, თქვენი სიტუაცია ჩანს, როგორ უნდა მოიქცეთ ამ სიტუაციაში? არ იცით როგორ მოიქცეთ ამ სიტუაციაში? მე მგონი ეს უფრო მამაკაცია თქვენ ცხოვრებაში, იცით? მამაკაცი და თქვენი მდგომარეობა ჩანს, აქ თქვენ მოთვალთვალე ჩანხართ, აი აქ როგორც უთვალთვალებთ ამ პიროვნებას, რომ რას იზავს, როგორ იზავს, მაგრამ ამ პიროვნების უკან რომ ეს ქალია? ამ პიროვნების უკან დგას აი ეს ქალი, ეხლა უკვე გამოიხატა უკვე ვინ არის ეს ქალი. აი ეს ქალი უშლის ყველაფერს. Ну, ჩემი ვარაუდით ვამბობ, რომ ეს შეიძლება მეუღლე იყოს. ჩემი ვარაუდით. ხო, აი ეს რაღაც მეორე ვარიანტის ინფორმაცია მოვიდა, უფრო ზუსტი ინფორმაცია შეგეძლებათ მიიღოთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს. და ბოლოს, თუ მოვჩით უკვე. აა უკვე ბოლოს იყო ეს შეკითხვა, ესე იგი სიტუაცია. მორჩა. დავასრულეთ, ესე იგი, ჩვენ ორივე ვარიანტი დავასრულეთ. ჩვენ განვიხილეთ საკმაოდ ფართოდ და საკმაოდ ძალიან დაწურილებით პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა, ფინანსები, ჯანმრთელობა, სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. Да, параскеви დღის ჩანაფიქრი, როგორ განხორციელდება და თქვენ ამ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. როგორ იქნება, როგორ წარიმართება აი ეს ყველაფერი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ჩემო კარგებო. Да, რა თქმა უნდა, ჩემგანაც მიიღეთ დიდი მადლობა, რომ მიყურებთ, მისმენთ, იწერთ ტაროს არხს. Да, ზოგი მეუბნება, რომ აი ეს ყოველდილით გიყურებთ და შემდეგ მივდივარ სამსახურში. მე ძალიან მიხარი. ეს არის ძალიან დიდი мотиваცია ჩემთვის, რომ სულ უფრო და უფრო საინტერესო ვიდეოები შემოგთავაზოთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ტაროს მიმღებთ, როგორც ტაროს ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის, თქვენსა და ტაროს შორის. და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ბედნიერი და წარმატებული პარასკევი დღე ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.